კასპი არის მუნიციპალიტეტი, რომელიც საკმაოდ დიდი ხნის მანძილზე მოწყვეტილი იყო სამოქალაქო და სათემო მუშაობის იმ პრაქტიკას, რომელიც ქვეყანაში აქტიურად მიმდინარეობდა. ბოლო ორი წლის განმავლობაში დავინახეთ ბევრი ახალგაზრდა, ბევრი შესაძლებლობა, თუმცა ამასთანავე საჭიროებების და პრობლემების, რომელსაც გადაჭრა სჭირდება. კასპი ყველას წარმოუდგენია როგორც ცემენტის ქალაქი, მათ შორის თავად ადგილობრივებსაც. ამიტომ გვინდა რომ ეს ყველაფერი შევცვალოთ. Მას შემდეგ, რაც კომლი ჩვენს ცხოვრებაში და ზოგადად კასპში გამოჩნდა, ძალიან ბევრი ცვლილება გამოიწვია. ამიტომ ფიქრობთ, რომ მხოლოდ ერთ ლოკაციაზე საკმარისი არ არის და გვინდა რომ ჩავიდეთ ყველგან და ყველასთან. კომლის გამოჩენის შემდეგ, ჩემი და ჩემი თანაკლასელების ცხოვრებაში ძალიან ბევრი რამ შეიცვალა. ჩვენ უფრო აქტიურები გავხდით არაფორმალური განათლების კუთხით, მაგრამ ჩვენი პრობლემაა ტრანსპორტი, ძალიან გვიჭირს გადაადგილება კომლის სხვადასხვა აქტივობებზე დასესწრებად და სატრანსპორტო საშუალება, რომელიც კომს ეყორება, ძალიან გააიოლებს ჩვენს ჩართვას ამ აქტივობებში. აღაიანი საჯარო სკოლა ორგანიზაცია კომთან თანამშრომლობს უკვე 2022 წლიდან და ჩვენი ძალიან დიდი სურვილი იქნება რომ თუ კი კომლის წარმომადგენლები ხშირად მოვლენ ადგილზე სკოლაში და ჩაატარებენ თავიანთ საქმიანობას განახორციელებენ ქართველებიც და აზერბაიჯანელი მოსწავლეები შეძლებენ უფრო მეტ აქტივობებში მიიღონ მონაწილეობა შესაძლებლობა ნათელი წერტილი ასე დავარქმევდი. შესაბამისად, კომლის გასვლა კასპის თვითონ ქალაქი კასპიდან და მუნიციპალიტეტის სოფლების ჩართულობა კომლის აქტივობებში არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სოფლად მცხოვრები ახალგაზრდებისთვის, იმისათვის რომ გამოიმუშაონ მათთვის უმნიშვნელოვანესი უნარები. მინდა ყველას გთხოვოთ, მხარი დაგვიჭიროთ და მონაწილეობა მიიღოთ თანაშექმნაში, რათა ჩვენი იდეა რეალური და სრულყოფილი გავხადოთ და კომლი მივიდეს ყველგან და ყველასთან. ვინაიდან ახლა მნიშვნელოვანია ხალხთან საუბარი, იდეების გავრცელება და უკეთესი ქალაქის თანაშექმნა.